არჩევნების წინ ქვეყნის მოსახლეობის საკითხი განსაკუთრებით აქტუალური ხდება, თუმცა თუ შეიძლება ასე ითქვას, შეზღუდული ვერსიით. კომისიები როგორც წესი მხოლოდ ამომრჩეველთა რაოდენობას ადგენენ. თავისთავად არჩევნებში მონაწილეთა რიცხოვნება მნიშვნელოვანია, თუმცა მეორესრივ ამომრჩევლები ქვეყნის მთლიანი მოსახლეობის მხოლოდ ერთი ნაწილია. საქართველოს დემოგრაფიულ პრობლემებზე მატრიცაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი რევაზ გაჩიჩილაძე. გამომშვიდობის ბატონო რევაზ, მადლობა მოგზაურობისთვის. ერთი ძალიან მარტივი კითხვა მაქვს, თუმცა ვიცი რომ პასუხი ძალიან რთულია. რამდენი ადამიანი ცხოვრობს საბოლოო ჯამში საქართველოში? თუ ვიცით? არ ვიცით. ზუსტად არ ვიცით. საქმე ის არის რომ 2002 წელს საქართველოს ჩატარდა მოსახლეობის საყოველთაო აღწერა. შემდეგი აღწერა უნდა ჩატარებულიყო 2010 წელს. ის არ ჩატარდა 10-ში, იმიტომ რომ არ იყო თითქოს ფული, არც 11-ში, არც 12-ში, არც 13-ში. ახლა გამოაცხადეს რომ 2014 წელს ჩაატარებს. რამდენად მოიცი ყოველ ათწილწაში უნდა ჩატარო? კი, რასაც ეს სტანდარტული პროცესია. კი, კი, რასაკვირველია, ხო, მსავსები შეიძლება აქამდე ჩატარება, მაგრამ ნუ ეს თქვათ ეს არ ჩატარდა. ფაქტია. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მარტო იმჟელოთ ეგრეთ წოდებული შეფასებით, რომლის მიხედვითაც საქართველოსში მოსახლეობა არის 4.4%. როდინდელია ეს რიცხვი დაახლოებით? არა, ეს ახალია 2012 წლის დასაწყისისა. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ისეთ მანდა არის ყოველთვის მოსახლეობა არის ეგრეთ წოდებული დე იურე და დე ფაქტო. ეს არის ეგრეთ წოდებული. ეს არის ეგრეთ წოდებული მოსახლეობა, რომელიც არის მუდმივი, ხო? მუდმივი მოსახლეობა ის, ვინც ჩაწერილია აქ, რეგისტრირებულია და ნუ ზოგიერთის ვთქვათ, ახლა მაგალითად ოჯახში შეიძლება ითვლებოდეს მოსახლეობა რომ არის ოჯახში, მაგრამ ეს ქალიშვილი წასული იყო საბერძნეთში, ვაჟიშვილი რუსეთში, შვილიშვილი ინგლისში, მაგრამ ყველანი ითვლებოდნენ რომ ვთქვათ იქ არიან და ეს არის მუდმივი მოსახლეობა და არის ხომ ეგრეთ წოდებული ადრე ეძახდნენ მაგას სახოზე მყოფი მოსახლეობა, ნალიჩნე ენასილენი რუსულად ასე ერქვა, ნუ ახლა იყენებენ უფრო ვთქვათ რეალური მოსახლეობა, რომელიც ადგილზეა, ხო თქვა. აი ეს მათ შორის განსხვავება საკმაოდ დიდია ხოლმე ჩვეულებრივ და აღწერებს, როცა ატარებდნენ ხოლმე საბჭოთა კავშირში და სხვა ქვეყნებშიც. იეჩებდნენ ხოლმე ისეთ პერიოდს, როდესაც მოსახლეობა ან ადგილზე იყო, ან ავალებდნენ, რომ აუცილებლად ადგილზე ყოფილიყვნენ ყველანი და მაშინ დაეხმარა, ხო. საბჭოთა კავშირში მაგალითად აღწერებს ატარებდნენ ყოველთვის იანვარში, იანვრის შუაგულში, იმიტომ რომ ითვლებოდნენ, რომ ამ დროს ყველაზე დაბალია მობილობა მოსახლეობის და ეს ხალხის სახშია და ამიტომ შეიძლება მეტნაკლებად ზუსტად დაადგინონ რამდენია მოსახლეობა. თუ კი არ ვიცით რამდენი ვართ დღეს რეალურად, ჩვენ გვაქვს ბოლო მონაცემები 2002 წლის, სამდენთეს მე ვიყვი. დღევანდელი მონაცემები ეს არის რაღაც შეფასებითი მონაცემები. შეგვიძლია თუ არა შევაფასოთ вот მოსახლეობა იკლებს თუ იმატებს ქვეყანაში? ცით რა არის საქმე? იმ უკანასკნელი შეფასებითი მონაცემებით მოსახლეობა მატულობს. ოდნავ მატულობს უკანასკნელი წლების განმავლობაში, მაგრამ საერთოდ ჯამში რასაკვირველია, შედარებით 1999 წელთან საქართველოს მოსახლეობა ძალიან მკვეთრად დაკლებულია, შემცირებულია დაახლოებით ну миллионზე მეტით და თუ ჩავთვლით რომ ამ პერიოდში 1999 წლიდან 2012 წლამდე მოსახლეობა უნდა გაზრდილიყო წესით, ხო, ესე იგი ახლა ჩვენ უნდა ყოველდღე დაახლოებით 6 მილიონი ცხოვრები, ახლა ვართ 4.4 დაახლოებით, ხო, ну შეიძლება ცოტა 4.5. ну ეს არის ნიშნავს რომ ფაქტორებს 1.5 მილიონი კაცი ჩვენ დავკარგეთ ან არ მივიღეთ. არ მივიღეთ, ხო, ესე იგი ასე რომ ეს თქვათ ეს ძალიან ცუდი სურათია და თანასწორი ეს იმით არის მნიშვნელოვანი რომ დღევანდელობაზე კი არ მუშაობს, მოქმედებს, არამედ მოქმედებს ხვალინდელ დღეზე. მაგალითად, დღევანდელი სიტუაციის ექსტრაპოლაციას როცა აკეთებს გაეროს დემოგრაფიული სამსახური იძლევა ასეთ მონაცემს, რომ 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა ექნება 3 მილიონი. გაახლოებით, ну, კიდევ უფრო მცირდება. 1/3-ით შემცირდება. 1/3-ით შემცირდება. Ну, ყველაზე ოპტიმიストური მაჩვენებლით 3.2 მილიონი იქნება, თუ ამ ექსტრაპოლაციას გააკეთებენ და ამ თუ გაყალიბებს ექსტრაპოლაცია რა აქვს. შეიძლება თქვა თქვა რეალურად შეიძლება ცოტა მეტი იყოს, მაგრამ ეს სულაც არ იყოს ასეთი მაჩვენებელი, შეიძლება შენარჩუნდეს ეს რაოდენობა, მაგრამ სტრუქტურა შეიძლება აუცილებლად. ეს სტრუქტურაზე მინდა კითხოთ, არსებობს გავრცელებული ესეთი მოსაზრება, რომ მოსახლეობა გარკვეულწილად მართალია იზრდება, მაგრამ ეს მოსახლეობა იზრდება არა თქვათ ქართული მოსახლეობის ხარჯზე, არამედ თქვათ საქართველოს მცხოვრების სხვა ეროვნების ადამიანების ხარჯზე. რამდენად რეალურია ეს? ნუ ცით რა არის საქმე? თუ თქვათ ახლა ყოველწლიური მატება როცა არის ხოლმე დაახლოებით, ნუ ყველაზე დიდი მაჩვენებელი იყო 2009 წელს, ამდენს მოხო 17000 კაცი მოიმატა იმ წელს, ხო, მათ შორის ესე იგი უმრავლესობა ქართველი იყო. მაინც ეს თქვათ ახლა ამიტომ ბროუტი მის გამო რო საქართველოსი ეროვნული უნცირესობები ახლა არის
დაახლოებით, ნუ მაქსიმუმ თქვა 15%, ამიტომ ბუნებრივი ნამატჩი, რომელიც ყოველწლიურად არის, არ შეიძლება 15-20%-ზე მეტი იყოს, თქვა იმ ეს პროცენტებს აბსოლუტურ რიცხვებში ვიღებთ, მაგრამ როდესაც ვიღებთ პროცენტული შეფარდებით. პროცენტული შეფარდებითაც ეგრეა. ესე იგი, ამიტომ შეიძლება თქვა ცოტა მეტი იყოს, მაგალითად აზერბაიჯანელებში რაც უკვე უფრო მაღალია შობადობა, მაგრამ მათ შორისაც შობადობა ცოტათი კლებულობს. ამიტომ ეს თქვა ახლა მთლიანად ეს ზლა რომელიც ხდება, ეს არ არის თქვა მარტო უცხოური უცხო თქვა უცხო კი არა თქვა ეთნიკური უმცირესობების ხარჯზე, მაგრამ სხვა საქმეა ის, რომ საქართველო უკვე ფაქტიურად ნელ-ნელა ხდება იმიგრაციის ქვეყანა. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვა აქამდე ჩვენ ვიყავით კლასიკური ემიგრაციის ქვეყანა, უკანასკნელ 15 წელიწადში, ნუ დაახლოებით მეტიც კი 1991-92 წლიდან ძალიან მკვეთრად დაიწყო მოსახლეობამ კლება. Ну, ძალიან ბევრი წავიდა, უმეტესწილად ასე უკვე წავიდნენ ეთნიკური უმცირესობები, ძალიან მკვეთრად შემცირდა რუსების რაოდენობა, ну, ნაციონალური სომხების, ქურთების, ბერძნების ძალიან მკვეთრად შემცირდა ებრაელების, სლავური მოსახლეობა საერთოდ, აზერბაიჯანული მოსახლეობაც ოდნავ შემცირდა, ქართველები ძალიან ბევრი გავიდა, მაგრამ ეს არ არის ახლა ისეთ მაჩვენებელი ხანდახაროც ამბობ ხოლმე თქვა თუ რაღაც მილიონ ნახევარი ქართველია გასული. დაახლოებით 1 მილიონი შეიძლება იყოს. მილიონ ნახევარი არ არის ამ თქმაში. არა, მილიონ ნახევარი ალბათ არ იქნება ხო თქვა მაშინ ამ შემთხვევაში ახლა ძალიან მკვეთრი კლება იქნებოდა, მაგრამ ყოველშვიდში მილიონიც ჩვენთვის ძალიან დიდია და გულისხმობ მარტო ქართველებს. და სხვების კიდე შეიძლება თქვა ნახევარი მილიონი სხვა წავიდა. და ახლა საქმე იმაშია თქვა რომ ახლა ბოლო პერიოდში განსკუთრებით აი უკანასკნელ წლებში უკვე ჩანს რომ იმიგრაცია საქართველოში მატ მიგრაცია ნიშნავს შემოსვლას, ხო თქვა, ემიგრაცია არის გასვლა. ნუ გასული ჩვენთვის ემიგრაცია ჯერჯერობით ყველაზე დიდი საფრთხეა, მაგრამ იმიგრაციაც შეიძლება თქვა გახდეს გარკვეული ну, საკმაოდ უსიამოვნო შედეგის მომტანი. საქმე იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მობიერი და ლიბერალური სამიგრაციო პოლიტიკა. ну, ფაქტურად ვიზას ვაძლევთ ყველას, ან უფრო სწორედ ზოგიერთს არტოთ ვიზას გარეშე შემოდის. ვიზაში არ წერია, თქვა, ახლა არავითარი თქვა, ახლა სპეციფიკური ვიზა არ არის, მე ხირათ ხოლმე. ჩვენ არა გვაქვს სამუშაო საშუალებები. ხო, არავითარი თქვა, მაგის გავსი, კაცი რომ შემოდეს, თან უნდა გითხრათ, რომ აი ბოლო პერიოდში მაგალითად 2011 წელს აპლიკანტების რაოდენობა ვინც იყო თქვა ყველა დაახლოებით ესე იგი 5000 კაცი მოინდომა თქვა და მიიღო საქართველოში დროებითი ასე თქვა ყოფნის ნებართვა. ხო, ეს არ არის გრინ კარტა, ეს უფრო ნაკლებია, მაგრამ ყოველთვის ფაქტიურად გრინ კარტაა რეალურად, იმიტომ რომ მუშაობა შეუძლია. აი მათ თავიანთი მოტივაციაში ჩაწერა 63-მა თუ 65%-მა ჩაწერა რომ ეს არის დასაქმება და მათ ეს დასაქმება საქართველოში იშოვნეს. როგორც ჩანს, ну, როგორც ჩანს კი არა, უცილებად, ახლა რატომ მოვიდოდნენ ეს თქვა აქ თუ არ ეკნებოდა სამუშაო. აი მაგალითად ასეთი სურათი იყო თქვა აი 2011 შარშან, მე ციფრები ზაპირად არ მახსოვს, მაგრამ შემიძლია ჩავიხედო ახლა და გითხრათ, ესე იგი ყველაზე დიდი რაოდენობით ჩვენთან შემოვიდა საიდან ეს ხალხი? ახლა გეტყვით, თურქეთი, ჩინეთი, ინდოეთი, ირანი. ესე იგი ეს იყო ყველაზე, ну, წამყვანი ქვეყნები. რამდენად იცვლება თქვა სტრუქტურა აი ამ შემოსული იმიგრაციის ხარჯზე? რამდენად დიდია ეს? ჯერჯერობით ესე იგი სტრუქტურა მკვეთრად არ იცვლება. მაგრამ თუ ტენდენცია გაგრძელდა და ტენდენცია ნიშნავს იმას, რომ ესე ვთქვა, ანალოგიური სურათი გვექნება, მაშინ ამ შემთხვევაში აუცილებლად შეიცვლება. მაგალითად, როდესაც 1963 წელს გერმანიამ, დასავლეთ გერმანიამ უფრო სწორედ გზა გაუხსნა თურქებს და თურქი ესე ვთქვა, გასტარბაიტერები ჭირდებოდათ მათ მუშახელი, მაშინ იმ წელს იყო დაახლოებით, ну, 30000 კაცი. საერთო ჯამში გერმანიაში დასავლეთში და აღმოსავლეთში იცხოვრა და იმყოფებოდა დაახლოებით 10 მილიონი თურქი მას შემდეგ, ხო? მათ შორის დაახლოებით 2.5 მილიონი დარჩა იქ. აი მათ უკვე თქვა შეცვალეს უკვე სტრუქტურა, მაგრამ ეს სტრუქტურა შეიცვალა როგორც ხედავთ 50 წლის განმავლობაში. ეს არ შეიცვლება დაუყოვნებლივ, ეს თანდათანობით იცვლება, მაგრამ თუ არ იქნება თქვა მიგრაციული პოლიტიკა, თუ არ იქნება რაღაცა რაც უფრო მე არ მომ აუცილებლად გამკაცრებული, მაგრამ ყოველთვის უფრო მეტად რეგლამენტირებული, რატო შემოდის და როცა მოდის თქვა ახლა მაგ შემთხვევაში რასაკეთებს, სად მიდის და თქვა როდის წავა, ესეთი რამე არ არის ჩვენთან ციკლი აქტიურად. ესე იგი მაშინ როცა თქვა დასავლეთ ქვეყნებში არის, იქნა ხდება ხოლმე დეპორტაცია, მაგალითად მე ვიცი თქვა ისრაელში ელში ვიყავი და მათ შორის ქართველების დეპორტაციაც ხდებოდა, იმიტომ რომ ისინი შემოდიოდნენ ტურისტული ვიზით და იწყებდნენ მე იქ მუშაობას, ხო? ესე ამას ებრძოდა ისრაელის მთავრობა და ახდენდა დეპორტაციას. მართალია
ესეც კი იმაშინ თურქეთში სადაც ისრაელში ძალიან კარგად არის საქმე გაყენებული. მე ვხედავთ ამის ყოველთვის ვერ ახერხებდნენ. მე ქართველებს არ გულისხმობ. მაგალითად ნიგერიელები რჩებოდნენ ხოლმე ხშირად და ტაილანდელები ძალიან ბევრი და ამიტომ რეალურად ეს მაინც მოქმედებდა დემოგრაფიულ სტრუქტურაზე. მინდა კითხოთ კიდევ ერთ ესე სტრუქტურულ საკითხზე ამჯერად უკვე ასაკობრივ ჭრილში თუ განვიხილავთ საქართველოს მოსახლეობას არსებობს მოსაზრება რომ ჩვენ როგორ ზერი ვბერდებით. ეს არის აბსოლუტურად სწორი მოსაზრება. მე მაქვს ის თქვა ხახანის მონაცემები მოვიტანე, მე ამას წინათ ავიღე მონაცემები CIA-ს, ეს არის ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სამართლო, რომელიც ნუ ღია ინფორმაციას აქვეყნებს ხოლმე და არის ასეთი სურათი, მე ავიღე სპეციალურად როგორი ვითარება გვაქვს ჩვენ საქართველოს სომხეთს, თურქეთსა და აზერბაიჯანს. ახლა ასეთ სურათი გვაქვს ახლა მოსახლეობის 65 წელზე უხნესი მოსახლეობა 2011 წელს. ხო, თურქეთში იყო 6.4, აზერბაიჯანში 6.3%. სომხეთში იყო 10.1, საქართველოში იყო 16%. ესე იგი, უნდა გითხრათ, რომ 1999 წელს ასეთი მოსახლეობა იყო 8.8%. მაინც მაღალი იყო ამ მონაცემებზე? მე ბევრად მაღალი, ეს თქვით, ეს არის გიგანტური მაჩვენებელი 16. თან ეს ამას არ ჩერდება. ხო, მე თვითონ ვარ ამ ასაკში უკვე შესული და ნუ ახლა მე შეიძლება ვთქვა და ვაფუჭებ სტატისტიკას, მაგრამ ყოველთვის უმჯობესია თქვა, რომ გაამუჯობესო სტატისტიკა ახალგაზრდაბადებულმა ხალხმა და ვინც ეს იგი უფრო ახალგაზრდა. იმავე თქვა ახლა მაჩვენებლებით, იგი აქ ჩვენ როგორი სურათი გვაქვს ჩვენ, იგი 14 წლამდე ასაკის, ხო? აზერბაიჯანში ხო 23%, თურქეთში 26.6 მეათედი, სომხეთში 17.6, საქართველოში 15.6. ესე იგი საქართველოში ყველაზე მეტი მოხუცი, საქართველოში უფრო მეტია მოხუცი ვიდრე ახალგაზრდა. ეს მისახე შუალედური თქვა, შუა საშუალო ასაკის ვინც არის პირობითაც საშუალო დავარქოთ მაგას, ვინც ესე იგი შრომის უნარიან ასაკშია, თქვა ისინი რაც გულ უმრავლესობაა ჯერჯერობით, მაგრამ თანდათანობით გაიზარდება პენსიონერთა რაოდენობა. ისედაც ძალიან დიდი რაოდენობა. და კიდევ ერთი საკითხი პრინციპში ამასთან არის გარკვეულწილად მიმული. ხომ არ იწურს ესეც დიდ განსხვავებას ასაკობრივ ჯგუფებში ის, რომ თქვა რაღაც ეკონომიკური მიზეზები ალბათ ძირითადად, მაგრამ ახალგაზრდები ისინი ვინც უკეთესად გაანთლებულია, ვინც უფრო მარიფათიანია, მოდი ესე ვთქვა, საზოგადოებრივ მიდის, იქეძებს რაღაცას და მათი უმეტესობა, ნუ რაღაც ნაწილი ალბათ ბრუნდება, რაღაც ნაწილი არ ბრუნდება, მაგრამ ყოველთვის მეორე მესამე თაობაში პრაქტიკულად ხდება სულ ასე მიდის. არა, ის ვინც წასულია, მათ შორის ესე ჩათვალეთ, რომ ესე ვთქვა, იქ თუ არ დაბრუნდა დროზე, თუ არ დაბრუნდა 3-4 წლის განმავლობაში და იქ დარჩა, ესე ვთქვა, ეს უკვე დაკარგულია ჩვენთვის. ну შეიძლება თქვა რა ეკონომიკური თქვა რაღაცა ეფექტი იყოს იმის გამო თქვა რომ თავის მშობლებს დაეხმარება, მაგრამ როდესაც თქვა ახლა ოჯახური კავშირები გაწყდება, თუ იკაური მით უმეტეს ვიღაცა შეერთვა ან იკაურს გაყვა, ამ შემთხვევაში ერთი თაობის შემდეგ მეორე მესამე თაობაში ეს ხალხი დაკარგულია ჩვენთვის. ეს მარტო ჩვენ არ გვეხება, ნებისმიერ სხვა ხალხს. ჩვეულებრივ მოვლენა მით უმეტეს ახლა ჩვენთვის იმის გამო თქვა ახლა ადვილია ევროპაში რომ მიდიან ძირითადად ჩრდილოეთ ამერიკაში, ასიმილაცია ჩვენთვის უფრო ადვილია. ესე იგი აი როცა მუსლიმი მოსახლეობა მიდის, ისინი არ ასიმილირდებიან იქ. ხო და ქართველები, ნუ რომელიც ხო ქრისტიანები, ან თქვა თუ გნებავთ ათეისტები არიან, ხო? მათი თქვა ინტეგრაცია, თქვა იმ ქვეყნებში ძალიან ადვილია. იგივე თქვა რუსეთში თუ გნებავთ, ხო? ქართველების ასიმილაცია ბევრად უფრო ადვილია ვიდრე მაგალითად ჩეჩნების, ან თქვა ახლა ტაჯიკების იქ, ხო? ამიტომ ეს თქვა ახლა ეს ბუნებრივი პროცესია, ხო? კარგია თუ ცუდი თქვა განსაზღვრეთ. სხვა ჩურს ნეკითხათ, რომ მეორეს ხო თქვა საქართველოსი შემოსული თქვა მოსახლეობაც, აი როცა თქვა ნორვეგიელი თქვა თაგარი თუნდაც რუსი, ან თქვა ახლა გერმანელი თქვა ახლა შემოდის აქ და რჩება აქ, თქვა ახლა მათი ასიმილაცია საქართველოს ქართველებთან ხდება. რაც ეს თქვა ახლა ბუნებრივი პროცესია თქვა ახლა ეს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ასე ხდება ხოლმე. ხო, მაგრამ ის ხალხი თქვა ახლა ჩვენ კარგავთ მოსახლეობა ძირითადად იმის გამო თქვა, რომ მართლაც ახალგაზრდა შრომის უნარიანი განათლებული მოსახლეობა ვერ პოულობს დასაქმებას თავის ქვეყანაში და მიდის სხვაგან. ახლა მე თვითონ ვაკვირდები მაგას, სტუდენტები მიყავს საკმაოდ ბევრი ყოველწლიურად და ვეკითხები ხოლმე რამდენია თქვენ შორის გათხოვილი ან რამდენს ყავს ძოლი. ესე იგი ასეთი მაჩვენებლები ყოველწლიურად კლებულობს. აი მაგალითად წელს თქვა ყავდა 100 სტუდენტი დაახლოებით და ერთი გოგონა იყო გათხოვილი მარტო მათ შორის. ესე იგი ამ 100 სტუდენტიდან დაახლოებით 60 გოგო იყო. ხო, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ახალგაზრდა ასაკში, ნუ შეიძლება იმედი მაქვს, რომ ცოტა ხანში გათხოვდებიან ან თქვა ცოლებს შეერთავენ, მაგრამ ეს თქვა შედარებით მაინც ისეთი კლასის ხალხია, რომელიც გაიზარდა ასაკში, ხადია. ხო, გაიზარდა მაინც, ესე იგი საქორწინო ასაკში მკვეთრად გაიზარდა შობადობა, ესე თქვა, იცით რა, ჩვენ ხანდახან თქვა აი საპატრიარქოს რო კონდეთ პატრიარქის წინადადება თქვა, რომ მესამეს მოვნათლავ. ამან გარკვეულად ითამაშა, მაგრამ ითამაშა რომ ამან თავისი როლი მარტო იმ
ხალხი, ვისაც უკვე ყავდა ბავშვები. ან ვინც უკვე დაქორწინებული იყო, ვისაც არ ყავდა ცოლი, ვინც არ იყო გათხოვილი, მათზე თქვა ახლა ეს არავის არ თქვა ეფექტი არ ქონია მაგისთვის, ხო? ამიტომ ეს თქვა საერთო ჯამში ეს არ იყო დემოგრაფიული პოლიტიკა. Да демографиული პოლიტიკა უნდა გადადეს რეგიონული თვალსაზრისით, რეგიონული რეგიონული იმაზე რაც გასაკეთებელია როდურმე სხვა დროს ვისაუბროთ, პრობლემა დავაყენო სამწუხაროდ დროში ესე ადვილად. დიდი მადლობა. ეს გაზეთ ჩილოზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი.